დღეს დავაგემრიებ დასალევ იოგურტებს სხვადასხვა სახეობის და გავიგებთ რომელია გემრიელი, რომლის ჯობს რო ვიყიდოთ. არის დანონე, ჩუდო, ერმიგურტი, სანტისიმო, აქტივია და სოფლის ნობათი. მანამდე კიდე სანამ დავიწყებთ ამის გადანონებას, გამოგვიწერე რა თქმა უნდა. და უეცარი ბედნიერება გეწვევა. და ჯახი ექნება დანონეს და ჩუდოს. სანამ დაიწყებთ დაგემოვნებას, თავსახური უნდა ალუყოთ. მაგაში ხონილის გემოს ვერ გრძნობ? კი. მოკლედ, გაიმარჯვა ჩუდომ. შემდეგი სანტისიმო და ერმიგურტი. აუ, ეს რა გაია? ეს მართლა სანტე, სანტისიმომ გაიმარჯვა. აქცივია და სოფლის ნობათი. სოფლის ნობათი ძალიან ბანზია. ამასაც ოდნავ სიმწარე აქვს, მაგრამ ის ძალიან ბანზია. სოფლის ნობათი, ეს აღარ გამოუშვათ არასდროს. ეს არის ნაგავი. და ფინალში გავიდნენ. სანტე, აქტივია, ჩუდო. და გავიგებთ რომელია უფრო გემრიელი. ამას სიმწარე აქვს რაღაცა რა ბოლოში. ის მაგარია. ეს ჩუდო ძალიან ტკბილია. ჩუდო ძალიან ტკბილია. 3 2 1-ზე ვთქვათ, რომელი ჯობია. 3 2 1. ეს სანტე. და გამარჯვებული არის სანტისიმო. სოფლის ნობათი ვაფშე აღარ გამოუშვათ ხალხო. დახურეთ ვაფშე ეს ქარხანა.